საპროტესტო აქციების დროს ჯგუფურ ძალადობაში ბრალდებული ონისე ცხადაძის მამა გარდაიცვალა. ამის შესახებ ინფორმაცია სოციალურ ქსელში ძმამ სანდრო ცხადაძემ გამოაქვეყნა და ასევე გააზიარა ფოტო. შეგახსენებთ, რომ გუშინ 26 ივნისს სასამართლომ კიდევ ერთხელ გადასინჯა აღკვეთის ღონისძიების სახით აქციებისას ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობის ბრალდებით დაკავებული 11 პირისთვის შეფარდებული პატიმრობა და მოსამართლემ კვლავ ბრალდების მხარის პოზიცია გაიზიარა. სოციალურ ქსელში მომხმარებლები აღნიშნავენ, რომ ეს არის უკვე მესამე შემთხვევა, როდესაც გარდაიცვალა პატიმარის დაკავებულის მშობელი. ბოლო პერიოდში 4 იანვარს გარდაიცვალა გური მირცხულავას მამა, ხოლო 14 იანვარს გიორგი ახუბაძის დედა. ამის შესახებ წერს თამთა მიქელაძე, სოციალური სამართლებრივი ცენტრის ხელმძღვანელი და აქვეყნებს ვრცელ სტატუსს ამ თემაზე. გარდაიცვალა ონისე ცხადაძის მამა, გური მირცხულავას მამა, გიორგი ახუბაძის დედა. ამ ხალხმა უკიდურეს სიღარიბეში და გასაჭირში ძლივს გაგზარდეს. არაფერი რომ არ ეხმარებოდათ იმ პირობებშიც კი დაგვარწმუნეს, რომ ჩვენ შეგვიძლია სხვანაირი მომავალი შეგვექმნა და მისთვის გვებრძოლა. გვასწავლეს ისიც, რომ ღირსება არ უნდა დაგვეთმო ყველაზე ძლიერის და სასტიკის წინაშეც. ახლა კი მათ არამხოლოდ შვილებს ართმევენ, არამედ იმ მომავალს და იმედს ჩამოართმევენ, რომელსაც წვალებით აკოწიწებდნენ. ასევე დათო გორგილაძე მწერალი, რომელიც გუშინ იმყოფებოდა სასამართლო პროცესზე ვიყავი 3 საათს გაბუძერი. მე გარეთ ვიჯექი, კინოში თუ არ უყურებ, ან წიგნში თუ არ კითხულობ, აბსურდის ჟანრი რთული ასატანია. მით უფრო მაშინ, როცა ადამიანის თავისუფლებას, ჯანმრთელობას და როგორც აღმოჩნდა, სიცოცხლეს ეხება საქმე. პროცესის დასრულებიდან მალევე ონისეს მამა გარდაიცვალა. მანამდე გიორგი ახუბაძის დედა აღესრულა შვილის მოლოდინში. მშობლებს შვილებზე დარდი გაჰყავთ, შვილებმა კი სამუდამო საფიქრალი და სადარდებელი დაიტოვეს. წერს მწერალი, ასევე აქვეყნებს ფოტოს და სტატუსს ილუსტრატორი დათო სიმონია. ონისე ცხადაძის მამა გარდაიცვალა დღეს, სანამ შვილი ციხეში ყავდა. იარა თეთრი ტრანსპარანტით გულზე და აქ რომ ვეღარ მიაგნო, სიმართლისთვის ალბათ სხვაგან წავიდა, წერს დათო სიმონია სოციალურ ქსელში. მე შეგახსენებთ, რომ ჯგუფური ძალადობის ბრალდებით 11 პირი არის დაკავებული, მათ შორის არის ანდრო ჭიჭინაძე, ონისე ცხადაძე, ჯანო არჩაია, რუსლან სივაკოვი, ლუკა ჯაბუა, გურამ მირცხულავა, ვალერი თეთრაშვილი, გიორგი ტერიშვილი, ირაკლი ქერაშვილი, რევას კიკნაძე და სერგეი კუხარჩუკი. ბრალი საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 225 მუხლის მეორე ნაწილით წარედგინათ, რაც ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობას გულისხმობს. აღნიშნული დანაშაული სისხლის სასჯელის სახით და ზომად 4-დან 6 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.